დღესაც ისევე როგორც წინა დღეებში მთელი ხალხის მასშტაბებით მდინარეობს გამწვანების ღონისძიებები. მე უშუალოდ ამ შემთხვევაში წყნეთ შეამოვედი და აქ მივიღე მონაწილეობა მსახლეობასთან ერთად გამწვანების ღონისძიებებში, რათა ერთად გავამწვანო ჩვენი ქალაქი და უფრო მოწესრიგებული გარემო ჰქონდეს. აქ არა მხოლოდ ნერგები და ერგვა, არამედ ჩვენ წელს მოვაწესრიგეთ ბავშვთა სათამაშო მოედანი და შესაბამისად სკვერის კეთილმოწყობის სამუშოების განვახორციელე და წნეც ძალიან კარგი და ლამაზი პროექტი ვაჩუქეთ, რაც ჩვენს მომავალთაობასთან მათ ჯანსაღზრდასთან პირდაპირ არის დაკავშირებული და ყველაზე ბოლო რაც ჰქონდა დარჩენილი, ეს იყო ცარიელ ადგილას გამწვანების ღონისძიებები და ესეც გავაკეთეთ და თავიდან ბოლომდე ამით მოწესრიგდა ეს ტერიტორია.